ინტელექტუალური თამაშების ფესტივალი მე-15 საჯარო სკოლის გუნდის გამარჯვებით დასრულდა. მათ ბიბლიოთეკის 1000 ლარიანი ვაუჩერი გადაეცათ. საუკეთესო მოთამაშედ მე-11 საჯარო სკოლის მოსწავლე გურამ მეგრელიშვილი დასახელდა. ის პლანშეტური კომპიუტერით დასაჩუქრდა. მეორე ადგილზე პირველი საჯარო სკოლა გავიდა, ხოლო მესამე ადგილზე მეორე საჯარო სკოლა. დღეს არის ძალიან კარგი დღე, იმიტომ რომ წარმატებით დაასრულა ინტელექტუალური თამაშების ფესტივალი, რომელიც ორგანიზებული იყო ქალაქ ფოთშის მუნიციპალიტეტის მერის, სპორტსა და ახალგაზრდულ საქმეთა სამსახურის მხრიდან. და პირველ რიგში სანამ გადავალშავოთ, მინდა მადლობა გადაუხადო ბატონ ირაკლი კაკულიას მხარდაჭერისათვის და ასევე ბატონ გიგლა ბახტაძეს მხარდაჭერისათვის. რაც შეეხება თვითონ თამაშს, ძალიან კარგი დონე აჩვენეს ბავშვებმა, მაგრამ კარგი თამაში იყო, დაძაბული თამაში იყო და ღირსებულმა გაიმარჯვა. სამი თამაშის ჯამში გამარჯვება მოიპოვა მე-15 საჯარო სკოლამ და ულოცავ მას. დამიჯერეთ, ინტელექტუალური თამაში არის ყველაზე მეგობრული, ყველაზე სასიამოვნო და ყველაზე ისეთი თამაში, რომელიც შეგვძენს რაღაც ახალს და ყველა ახალგაზრდას მოუწოდებ ჩაერთონ ამ თამაშებში. ეს გამარჯობა უდიდეს წარმატება იყო მთელი ჩემი სკოლისთვის და ასევე ჩემი გუნდისთვისაც. ძალიან გახარებულები ვართ ყველანი. ვერ ვიტყვი, რომ მოულოდნელი იყო გუნდის შესაძლებლობიდან გამომდინარე, თუმცა წესებიდან გამომდინარე ძალიან გაგვეხარდა, ამიტომ ვიმედოვნებთ, რომ მომავალშიც იგივე წარმატებები გვექნება. პირადად ჩემთვის ძალიან მოულოდნელი იყო ეს პრიზი, ახლაც ემოციების ქვეშ ვარ, ვერ გადმოცემ გრძნობებს. 2017 წელი ჩემთვის ძალიან კარგად დაიწყო და იმედია ეს არ იქნება ერთჯერადი და კიდევ მრავალჯერ ჩატარდება მსგავსი პროექტები. ვიულოცავ გამარჯვებულ სკოლას და წარმატებებს ვუსურებ ყველა მონაწილე სკოლას მომავალწელს ამ მსგავს პროექტებში. შეგახსენებთ ინტელექტუალური თამაშების ფესტივალი სპორტისა და ახალგაზრდული საქმეთა სამსახურის ორგანიზებით და მერიის მხარდაჭერით გაიმართა.